ვარ მარიამ ახმედევა 11 წლის. სწავლობ სკოლა ლიცემ პრომეთეში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ტანვარჯიში, სიმღერა და ხატვა. უკვე შედი წელია დავდივარ ტანვარჯიშზე. პატარობიდან დედას მეხვეწებოდი რომ ტანვარჯიშზე შევსულიყავი და 4-ის რო გავხდი დედამ როგორც იქნა შემიყვანა ტანვარჯიშზე. ახლა უკვე შედი წელია აქტიურად ვარ ჩართული ამ სპორტში. ჩემი აზრით ტანვარჯიში ყველაზე ძნელია უკანა ყირამალი და ყველაზე ადვილი შპაგატი. ორი მქონდა შეჯიბრება და უფრო დამამახსო და პირველი შეჯიბრი. რადგან ძალიან ნერვიულობდი, მაგრამ ბოლოში რო დავასრულე, ძალიან კარგად გამომივიდა. ყველა შეჯიბრებაზე გავედი პირველ ადგილას, მომცეს მედლები და სერტიფიკატები. მე მინდა მოვხვდე საქართველოს ნაკრებში და მოვიგო სოფლიო ჩემპიონატი. ასევე ბავშვებიდან მიყვარს სიმღერა, მაგრამ არ დავდივარ მუსიკაზე. ჩემი დროის უმეტესი ნაწილი იხარჯება სწავლაში, ჭამაში, ჩაცმაში და ტანვარჯიშზე წასვლის მოსვლაზე. მე უფრო მიყვარს ინგლისური სიმღერები. ამერიკული სტილის. ჩემი საყვარელი სიმღერა დაიმენდი, რომელსაც ვღერის რიანა. ჩემი საყვარელი მომღერალია ოლივია რადრიგო. ძალიან მინდა ვიყო ცნობილი მომღერალი და მღერადი დიდ სცენაზე. ჩემ პირველ სოლო კონცერტ ჩავატარებდი ამერიკაში. ბილეთის ფასი ეღირებოდა 1000 დოლარი და მთლიანი დარბაზი გაივსებოდა. ბევრი ფული რომ მქონდეს, დავეხმარებოდი გაჭირებულ ადამიანებს და მაწანწალა ცხოველებს. ჩემთვის ვიყიდედი მანქანას და მოტოციკლებს. 18 წლის ვაპირებ ავტოსკოლაში შევიდე, მაგრამ 30 წლის ან 20 წლის რო ვიქნები, ვიყიდი ჩემთვის მანქანას. დიდი ალბათობით ვიყიდი ცისფერი ფერის BMW-ს. ჩემი ოცნების საჩუქარია პატარა კურდღელი. ცხოველები ძალიან მიყვარს, ახში სიამონები ვიყოლებოდი თევზებს, ძაღლს, კურდღელს და გველს. ჩემი სკოლა ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ კარგი კლასელები მყავს, კარგი მასწავლებლები და კარგი ფორმები, დიდ გაოცნებასაც ვიღებ. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ნანიკა კვანტალიანი. ყველაზე ცოლქია გეგა ხუციანიძე. ყველაზე ჭკვიანია ბარბარე კენჭაძე. ყველაზე მშვიდია ანუკი გერაც. ყველაზე იმედის მომცემია მარიამ კორტი. მე ვარ ყველაზე გიჟი, კეთილი და მეგობრული. ჩემს ყველაზე საგანია ინგლისური. ინგლისურის გარდა კიდე მინდა ვიცოდე იაპონური. ძალიან მიყვარს ანიმეები და ჩემი საყვარელი ანიმეა მაჰირო აკადემია. ანიმეს გმირებიდან სიამონები ვიქნებოდი დეკო. ჩემი საყვარელი მასწავლებელია ერინა გაზეშვილი, რადგან არის ძალიან საყვარელი, კეთილი, მეგობრული და საინტერესო. მე რომ მასწავლებელი ვიყო, ვიქნებოდი ინგლისურის მასწავლებელი, მშვიდი და კაცრით. თუ მოსწავლე არ დამიჯერებდა, პირდაპირ ნულიას ჩაუწერდი. თუ მანცე დამიჯერებდა, ფაჯინა გადავაგდები. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე პროფესიონალი ტანმოვარჯიშე. ბავშვობაში ძალიან მინდოდა გამოსულიყავი პოლიციელი. ახლა მინდა ვიყო 22 წლის, რადგან ვიქნებოდი სოფლიო ჩემპიონი. სახლში ვცხოვრობ მე, ჩემი და ორი ბებია, мама ჩემი და დედა ჩემი. კიდე მინდა მყავდეს ერთი უმცროსი ძმა. ჩემი და არის 13 წლის და ქვიათ მალიკა. ის არის მორცხვი, მეჭუიანი, ნერვების მომშლელი. ადვილად აბრაზებს ადამიანს და თვითონაც მალე ბრასება. ასევე არის კეთილი, მეგობრული, მზრუნველი და ძალიან მიყვარს ის. ჩემი აზრით მალიკა რომ გაიზრდება, გამო კეიპოპერი. мама ჩემი არის ძალიან კეთილი, მეგობრული, მზრუნველი. ძალიან უყვარს ცხოველები, მაგრამ არ ამჩნევს, ანუ არ იჩენს. мама ჩემი არის ჩემი პირადი გმირი. ჩემი დედა არის ლამაზი, ჭკვიანი, კეთილი. მზრუნველი და ეგ არის ჩემი მეორე პირადი გმირი. მე ვარ საშუალო დონის დიასახლისი. ასე იმიტომ გონია, რომ საჭმლის გაკეთება ვიცი, მაგრამ სახლის დალაგება მეზარება. საჭმელებიდან ყველაზე კარგად გამოდის კვერცხის შეწვა. ჩემი საყვარელი საჭმელია პიური და კატლეტი. კითხვა მიყვარს თუ წიგნი საინტერესოა. ჩემი საყვარელი წიგნია ჩარლი და შოკოლადის ქარხანა. სამგერად ძალიან მიყვარს ანიმეები. შემეძლოს გადავიღებდი ესეთ ახალ ანიმეს. ანიმე იქნებოდა მეგობრობაზე და მისიების შესრულებაზე. ეს ჯოკი რომ მქონდეს, კლონს გავაკეთებდი, რომ მელჩევს მაგირად ისწავლის, დაწერს, დაალაგებს სახლს და სკოლაში წავა. მე ამ დროს ტელეფონში ვუყურებდი ანიმებს. თამჯაროც სიამონები წავედოდი ამერიკაში და იაპონიაში. წინა მონაწილემ დამისვა ასეთი კითხვა, თუ რა არის ჩემი ჰობი. ჩემი ჰობი არის ხატვა და ეს არის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი საქმიანობა. ხატვაზე იმიტომ არ დავდივარ, რომ არ მაქვს, მაგრამ კარგად გამომდის თვითონ ხატვა, რადგან ადრე დავდიოდი. ორი წელი დავდიოდი ხატვაზე და ბევრი რამე ვისწავლე. ყველაზე ხშირად ხატავ პეიზაჟს. მაქვს ერთი გამოჩენილი ნახატი, რომელზეც ხატია გოგო წითელ ყაყაჩოებში და ქარი როქრის. ეს ნახატი ისეთი ძვირფასია ჩემთვის, რომ არანაირ ფულზე არ გავყიდიდი. შემდეგ მონაწილეს ფუტოვ ასეთ შეკითხოს. 30 წლის ათავლის ბაბუა და რა ქვია მას? ჩემი აზრით ვრით ბაბუა არის 30 წლის და ქვია ლუკა. ბენიერება არის ოცნებების შესრულება. ჩემი ოცნება არის რომ სუპერძალები მქონდეს, მაგრამ ეგ ვიცი რა ასე სახდება. ასე რჩევი რომ ყფილიყო, ავირჩევდი ცეცხლის სუპერძალას. მე ვარ ბენიერი ადამიანი.